Burchuladze sakhamtsipo khalkhistvis zugdidis majoritari deputatobis kandidatma ghia shekhodra gamarta veteranebtan. Vakhtang Tskhadayam veteranebi partiis ofishi miitsvia da mattan shekhodra diskussiis rejimshi gamarta. Veteranebs kandidatma tsinia saarchevno programma gaatsno da mat kitkhobsats upasukha. Shedga shekhodra chveni khalakhis meore msopli omshi monatsle veteranebtan aseve აფხაზეთის ომში მონაწილე ვეტერანებთან და შრომის ვეტერანებთან. მე როგორც ზუგდიდელი ყოველთვის ვიყავი მათ გვერდში, მათთან ურთიერთობა არასდროს გამიწყვეტია, მაგრამ აი გადასახადიდან რაც მე გამიკეთებია მათთვის საკმარისი არ არის და აი დღეს მათთან ერთად ჩვენ აი ბევრი აქტუალური საკითხი განვიხილეთ, მათი სოციალური თუ სხვა ისეთი მდგომარეობა, რითაც მათი ხვალინდელი დღე შეიძლება უფრო გაუმჯობესდეს. Vakhtang Tskhadayam განაცხადა, რომ გამარჯვების შემთხვევაში ის ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ვეტერანებმა თავი დაცულად იგრძნონ და მათი სტატუსი იქნეს დაფასებული.